უსახელო ხიდი დედაქალაქში, რომელიც თბილისელებისთვის ვორონცოვისა და ჩუღურეთის სახელითაა ცნობილი, დღეიდან ცნობილი ქართველი მწერლის სახელს ატარებს. გურამ დოჩანაშვილს, როგორც აღმოჩნდა მე-19 საუკუნის ხიდთან, ბავშვობიდან საკმაოდ ბევრი მოგონება აკავშირებდა. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი ფაქტორი, რომლის გამოც თბილისის საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება, მისთვის ქართველი მწერლის სახელი მიენიჭებინა. უკვე გადაწყვეტილია, რომ დოჩანაშვილის სახელობის ხიდზე მწერლის ცხოვრებისა და შემოქმედების ისტორია აისახოს. დაგეგმილია მისი ნაწარმოებები და მკითხველისთვის საყვარელი ციტატების სპეციალური დაფ ფებზე გადატანა და ხიდზე განთავსება. საზემო გახსნის შემდეგ დედაქალაქს გალაქტიონისა და ბარათაშვილის შემდეგ რიგით მესამე ქართველი მწერლის სახელობის ხიდი დაემატება. ეს არის მესამე ნაწილი ბრმად ყოფილზე და დაასრულა საავადმყოფოში წასვლამდე და აი დასასრული არის ასეთი ერთ-ერთი თქვენი გურამ მე გურამ დოჩანაშვილი. ფაქტიურად დაემშვიდობა მკითხველს დასვა წერტილი. ეს პირველი შემთხვევაა, როცა მწერალმა საკუთარ წიგნში თავისი სახელი და გვარი ახსენა. გურამ დოჩანაშვილის შვილი, ქეთი დოჩანაშვილი ამბობს, რომ ეს უჩვეულო დასასრული იყო. თითქოს იცოდა, რომ ამ რომანით საკუთარ მკითხველს დაემშვიდობებოდა. არ დამშვიდობებია საკუთარ შვილს. ქეთი დოჩანაშვილისთვის მამა, მწერალი და ადამიანი, ვინც არამხოლოდ ლიტერატურა, არამედ ცხოვრება შეაყვარა მუდამ მასთან არის. მამაშვილის ურთიერთობა განსაკუთრებული იყო. მწერალმა პირველი წიგნიც სწორედ ქეთის დაბადების დღეს გამოსცა. 7 აპრილს გავჩნდი და დედაჩემს მიუტანა სასიგნალოს ეძახდნენ მაშინ პირველ ეგზემპლარს სამშობიაროში შეუგზავნა წარწერით. კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა და არაერთ თაობას შეაყვარა წიგნი. სამოსელი პირველის ავტორს გამოუქვეყნებელი კიდევ ბევრი მოთხრობა და ჩანაწერი დარჩა. კაცის სახელად ნოე, ერთ-ერთია, რომლის დაბეჭდაზეც გურამ დოჩანაშვილმა სიცოცხლეში უარი თქვა. რომელღაც ინტერვიუში ნათქვამი ქონია ატლანტიდაზე მინდა დავწერო და მე სახლში მივედი, უთხარ ესე გითქვამს, თქო და უი კი ძალიან მინდაო და არ ვიცი ხა მაგნათქომა იმოქმედა რომ გაახსენდა ეს თემა თუ ისედაც დაწამა ალბათ ისედაც დაწერ და ძალიან აინტერესებდა ყოველთვის ესეთ თემები არაც ვითომ ზღაპრულია ვითომ გამოგონილია და რეალურად მე ყველაფერი დასტურდება ისტორიული ფაქტებით არ უნდა და რატომღაც რომ გამოსულიყო მისი ცხოვრების დროს უნდა და რომ მე გამოსულიყო და გამოვეცით კიდეც ისტორიულ ხიდს, რომელსაც ახლა სიყვარულით და სევდანარევი მზერით უყურებს, მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანის, გურამ დოჩანაშვილის სახელს ატარებს. ამბობს, რომ აქ ერთად ხშირად სეირნობდნენ. სიმბოლურია ისიც, რომ ხიდთან ახლოს მწერალს უამრავი ისტორია გადახდა. ისეთიც სიკვდილს რომ გადაურჩა. ერთ-ერთი მისი თავგადასავალი რაღაც ჩხუბის დროს დაიჭრა ძალიან სერიოზულად და გადაურჩა სიკვდილს. ფილმში იყო დაჭრილი სწორედ ამ ტერიტორიაზე და მართლა რა უცნაურია, ახლა ხიდს ერქმევა მისი სახელი. წარმომიდგება რა რეაქცია ექნებოდა. ძალიან შერცხვებოდა და ძალიან გაუხარდებოდა. საუკუნოვანი ისტორიის მქონე ხიდი ჯერ ვორონცოვის, შემდეგ ის ჩუღურეთის ხიდის სახელით არის თბილისელებისთვის ცნობილი. დღეიდან ის გურამ დოჩანაშვილის ხიდია. თბილისის საკრებულოს ინიციატივა დღეს საბოლოოდ დამტკიცდა. პირველად ხდება, რომ თანამედროვე მოღვაწის სახელი ენიჭება ქალაქში ერთ-ერთ უძველეს და ისტორიულ ხიდს და ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი მწერლის, ადამიანის, რომელმაც შექმნა მთელი ეპოქა ქართულ ლიტერატურაში და დაგვიტოვა საოცარი მემკვიდრეობა. ეს არის დიდი პატივი, რომ მიიღო მონაწილეობა იმგვარ გადაწყვეტილებაში, რომელიც გურამ დოჩანაშვილის სახელის უკვდავყოფას ეხება. მე-19 საუკუნეში აშენებულ და მრავალჯერ განახლებულს ახლა თემატური გაფორმება სჭირდება. ადგილობრივებისთვის და ტურისტებისთვის ხიდის ინფრასტრუქტურა მწერლის გურამ დოჩანაშვილის სახელს უნდა შეესაბამებოდეს. გარდა სახელის მინიჭებისა, ჩვენი დიდი სურვილია, რომ მერიასთან თანამშრომლობით მოხდეს ხიდის თემატური გაფორმება, ადგილზე შესაბამის ინფრასტრუქტურის მოწყობა. ჩვენი გადაწყვეტილების შემდეგ ხიდი ყველასთვის იქნება გურამ დოჩანაშვილის ხიდი. ხანდახან ყველაზე ძნელი დასაწერია ის, რაც ადვილად იკითხება. დედამიწას სიყვარული ატრიალებს. ეს ის მთავარი ანდერძია, რომელიც მწერალმა საქართველოს დაუტოვა. ეს სიტყვები კი ყოველ ნაბიჯზე, რომ გვახსოვდეს, დოჩანაშვილის ხიდზე დაიწერება.